პატივცემულო მეგობრებო, მოგესალმებით საქართველოდან, მივესალმები ვენესუელელ ხალხს, მივესალმები ვენესუელის პროგრესულ საზოგადოებრივობას და მივულოცავ ვენესუელას მთავრობის თავმჯდომარეს, სახელმწიფოს ხელმძღვანელს, ვენესუელი ხალხის ლიდერს, ბატონ მადუროს დაბადების დღეს. ეს არის თარიღი, რომელიც იძლევა მშვენიერ საბაბს იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი მხარდაჭერა გამოვხატოთ ვენესუელელი ხალხის და მისი ხელმძღვანელების მიმართ. ვენესუელა დღეს არის ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. ეს საფრთხე მომდინარეობს ამერიკული იმპერიალიზმის მხრიდან, მაგრამ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ვენესუელელი ხალხი წარმატებით გადალახავს ამ წინააღმდეგობას და მოიგერიებს შეტევას, რომელიც ხორციელდება მისი სუვერენიტეტის, მისი დამოუკიდებლობის, იმ არჩეული გზის წინააღმდეგ, რა გზაც აირჩია ვენესუელამ რამოდენიმე წლის წინ და რომელსაც ადგას ვენესუელელი ხალხი დამოუკიდებლად მადუროს ხელმძღვანელობით. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ბატონო ვენესუელას სახელმწიფოს მეთაურო დაბადების დღეს და გისურვებთ წარმატებებს აი ამ დიდ დაპირისპირებაში, ამ ისტორიულ დაპირისპირებაში და კიდევ ერთხელ გამოვხატავთ რწმენას, რომ თქვენი ხელმძღვანელობით ვენესუელა გაიმარჯვებს ამ ორთაბრძოლაში და ამ დაპირისპირებაში.